თავისუფალი დემოკრატების წევრმა შალვა გოგოლაძემ ახალციხის საკრებულოს სასამართლო მოუგო. მოსამართლე მისი სარჩელი ნაწილობრივ დააკმაყოფილა. ბათილაცნო საკრებულოს ის განკარგულება, რომლის საფუძველზეც გოგოლაძე იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეობიდან გადააყენეს. საკრებულოს დააკისრა მისი სამსახურში დაუყოვნებლივ აღდგენა და იძულებით განაცდური საათების ღირებულების 4500 ლარის ანაზღაურება. თუმცა არ დააკმაყოფილა გოგოლაძის სარჩელი პოლიტიკური დისკრიმინაციის ნაწილში. პროცეს პარტიის ლიდერი ირაკლი ალასანია ესწრებოდა. Დღეს ახალციხეში ერთი უსამართლობა დავამარცხეთ, ხვალ მთელ საქართველოში დიდ უსამართლობას დავამარცხებთ. ეს არის სასამართლოს მიერ გადაწყვეტილება მიღებული, რომელიც არის ძალიან კარგი პრეცედენტი, სამართლიანობა აღდგა და მე დარწმუნებული ვიყავი, რომ ჩვენი წარმომადგენელი, რომელიც ესეთი ღირსეული პიროვნებაა, ის სწორედ იმ პარტიული კუთვნილების გამო იყო გათავისუფლებული თავის თანამდებობიდან. დღეს სასამართლომ ეს უსამართლობა გამოასწორა. გოგოლაძე სასამართლოს ასეთ გადაწყვეტილებას ელოდა. ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარისთვის კი მოულოდნელი იყო. გადაწყვეტილებას ნამდვილად ველოდი. ჩვენ საკმაო მტკიცებულებად არგუმენტებს წარმოუდგინეთ სასამართლოს და მოსამართლემ მიიღო სამართლიანი ერთადერთი გადაწყვეტილება, ისე რომ ველოდი. ნამდვილად ველოდით, რომ არ იქნებოდა ესეთი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ფაქტურად ყველა პროცედურა, ყველა ის დაცული იყო თავის დროზე. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ბატონი შალვა მაშინ კომისიის თავმჯდომარე იყო, როცა ეს ხდომა ჩავატარეთ. თვითონ შალვას დაუსვი, მეკითხა რომ პროცედურული საკითხებთან დაკავშირებით რა აზრის იყო. თვითონ განაცხადა იქ ოქშიც არის ასეთი ჩანაწერი, რომ სრულიად ყველაფერი წეს რიგში იყო პროცედურებთან დაკავშირებით. ჯერ უცნობია გაასაჩივრებს თუ არა ახალციხის საკრებულოს სასამართლოს გადაწყვეტილებას. ამ ეტაპზე ადმინისტრაციულ ორგანოსთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება არ ჩაგბარებია დასაბუთებულად, უბრალოდ სარეზოლუციო ნაწილი გამოცხადდა. ჩვენთვის ის არგუმენტაცია არის გამოცხადა სამართლო მსგავსად იმ შეიძლება უცნობია, შესაბამისად გადაწყვეტილება როცა ჩაგბარდება დასაბუთებული, მხოლოდ მას შემდეგ მიიღებს ადმინისტრაციულ ორგანო გადაწყვეტილებას გაასაჩივრებს თუ არა აქტს. შეგახსენებთ, რომ შალვა გოგოლაძე საკრებულოს იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეობიდან მას შემდეგ გადააყენეს, რაც ირაკლი ალასანიამ კოალიცია დატოვა. დეპუტატი საკრებულოს წევრების ამ გადაწყვეტილებას პოლიტიკური მოტივით ხსნიდა და სასამართლოს სწორედ ამიტომ მიმართა.